Informatsiis თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა საქართველოს ციფრულ საეთერო მაუწყებლობაზე გადასვლის სტრატეგიის პროექტის პრეზენტაცია გამართა. Მათი განცხადებით 2015 წლის ივნისის შემდეგ არსებული ანალოგიური ტელევიზიის სადგურები სამართლებრივად აღარ იქნება დაცული მეზობელი ქვეყნების სადგურების გადაფარვისგან. Ორგანიზაციის სტრატეგია 12 მიმართულებას მოიცავს. Მიზანი კი პროცესში სახელმწიფოს მინიმალური ფინანსური მონაწილეობის უზრუნველყოფის მიზნით სამაუწყებლო და სატელეკომუნიკაციო ბაზარზე ინვესტიციების ხელსაყრელი პირობები შექმნა და შენარჩუნება. Ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ უკეთესი ხარისხის სამაუწყებლო პროგრამების გარდა ციფრული მაუწყებლობის მოხმარებელ შესაძლებლობა ექნება მიიღოს ახალი თაობის ინტერაქტიული სერვისების საგანმანათლებლო და სხვა კატეგორიის საინფორმაციო მომსახურება. Ეს გეგმა, რომელიც ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დახმარებით განახორციელა, გულისხმობს იმ სტრატეგიის პროექტის წარმოდგენას და ასევე იმ საფუძვლების, რომელიც ამ სტრატეგიას, რომელზეც ეს სტრატეგია ეფუძნება, შესაბამისად აქ არის განსაზღვრული ყველა ის თემა, აქ არის 12 მიმართულება, რომელიც აუცილებელი არის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლისთვის და ფარავს ყველა იმ თემას, რომელიც საჭირო არის ამ პროცესში ეს განხორციელებისთვის. მასში არის დეტალურად გაწერილი, როგორ უნდა მოხდეს რეგიონულ ტელეკომპანიების გადასვლა ციფრულ მაუწყებლობაზე. ეს შეიცავს რეგიონულ ტელეკომპანიების დახმარების ნაწილსაც, ასევე ტექნიკური გადასვლის ნაწილსაც საკმაოდ დეტალურად და არის საუბარი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მასთქერის რეგულაციაზე, რომელიც ასევე უნდა ახლდეს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლას. ჯერჯერობით არ არის დოკუმენტის საბოლოო ვარიანტი მიღებული და რაც უფრო ადრე მოხდება ამ დოკუმენტის მიღება, მით უკეთესია, რადგანაც სულ ცოტა დრო არის დანიშნული ამ თარიღამდე. იმ შემთხვევაში თუ ტექნიკური სამუშაოები ვერ მოესწრო, არის საფრთხე, რომ საქართველოს მაუწყებლობის გარეშე დარჩეს, თუმცა ამ ვერსიას გამოვრიცხავთ, იმიტომ რომ მიმდინარეობს ინტენსიური სამუშაოები, როგორც ეკონომიკის სამინისტროსთან, ისე არასამთავრობო სექტორთან.